سكانداليري كليبس بريميرا قاكس دغس ام كليبس قادغي باس تابيس دروزة امدني خماوري مخوارو قادل تقويتت ساقطاري تواليت قويناخا ناري ساكي ستي راسات شايد لبا عساتي عجيو تاجي مخوارو دا انزيب شعبات خانايرات عاد شايد لبا رو خوبيلي مو ام كليبس داجي سوري شو تاك عمان دازيا ساقوان شيدا بوسا على არის ნუცა შანშიაშვილის სიმღერაზე გადაღებული კლიპი. და როგორც ყველა შენი ნამუშევარი ხმაურით და სკანდალით არის გარემოცული, იმიტომ რომ კლიპის პრემიერა დღეს უნდა შედგეს და ჯერ იყო სკანდალი ისე რომ კლიპი ეთერში არც გასულა. რა მოხდა და რაზეა კლიპი? როგორია და რატომ ხმაურობს? სკანდალი რატომ მოხდა თუ რატომ? ჯერ მითხარი, რაღაც ესეთი კლიპია, განსხვავებული, ცოტა ეროტიულიც, ვნებით სავსეთ, თან ლამაზი. დიდი მადლობა. აისა ნუცამ შემომთავაზა რომ გავაკეთოთ კლიპი. ძალიან ცნობილი ესე იგი ვიქტორ ჩაიკა დაუწერა ნუცა შანშაშვილს სიმღერა. ეს ვიქტორ ჩაიკას სიმღერაა. სიმღერაა და რაღაცნაირად ნუცა მეგობრობს. ხო. და აისა როგორ არა მეთქი აბარა და დავიწყეთ გადაღება და ვიფიქრე ვინ უნდა მომეწვია ვინ უნდა მომეწვია და რასაკვირველია და რაღაც სამი დღის ფიქრის მერე მაკაზე შევარჩიე რატომ შემოგთავაზე ნუცამ რომ შენ გადაგეღო როგორ გქონდა ნუ ეხა რა ვიცი აბა ეს ნუცას კითხეთ მაგრამ ეს უკვე მეხუთე თუ მეექვსე კლიპია ნუცას რომელიც შენ გადაიღე რომელიც მე გადავიღე და ესა თან ისეთი პორტრეტულია რაც მე უნდა გადამეღო და ეროტიული ნუ ეროტიულიც ხო? რატო? რატოა ეროტიული? იმიტომ რომ ლამაზია, მშვენიერია. რატო არ შეიძლება თუ ეს იქნება მე არ ვიცი რამდენად მივახციე ხელოვნების დონეს, მაგრამ მე მინდოდა ფრესკები ყოფილიყო, მე მინდოდა განათებას ყოფილიყო აქცენტი გადატანილი და რამდენად გამოვიდა მაყურებელმა შეაფასოს. ხო და მოვიწვიეთ მაკა გიორგი მეორე გიორგი. მაკაშალიკაშვილი. დიახ. გადაიღეთ კლიპი და ატყდა ხმაური. ხო, რა მოხდა, იცით, აი არასწორი კადრი, ცუდი კადრი, რომელიც არ შევიდა კლიპში, შემთხვევით გაჩნდა YouTube-ზე. სხვამ დაადო ვიღაც პიროვნება მუსიკა, აბსოლუტურად რო არ უხდება ისეთი და ნუ დააწერა ჯერ რაღაცა იასონი და მედია აბსოლუტურად სხვა ნუცა ჩემ სხვა მე მაკამოვიდა ჩვენთან ამაზე ისაუბრა მე ატყდა ამბავი პრესაში და სკანდალიც შეიქმნა როგორ ახერხებ რომ საგაჩენ ხარ ხოლმე მე მართლა არაფერ შუაში არ ვიყავი მართლა ისე მოხდა რომ მოიპარეს ეს კადრი და ატვირთეს კადრი როგორ მოიპარეს ნუ როგორ იყო იცი აი დაიჯერებ არ ვიცი ბოლომდე იმიტომ რომ მე რაც ავტვირთე ის კადრი იქ არისო უყურეშენ ანუ საიდან მოხდა არ ვიცი ხა იქ იყვნენ ჩემი დამხმარები რაღაც თუმცა ფაქტია რომ კლიპის მიმართ ინტერესი ერთიორად გაიზარდა ამ ყველაფრის მერე. ხო? კი, ესე. შენ და მაკა შერიგდით ამის მერე? კი, კი, არა, დარც გიჩხუბია, ნუ ეხა უბრალოდ ცხელგულზე მეც რაღაც არაკორექტულად გამომივიდა და იმასაც, იმიტომ რომ რატომღაც იმან ჩათვალა რომ ეს ჩემგან წავიდა, ეხა მეც ესე ვიფიქრე, ხო, რომ მაინც რეჟისორი მე ვარ. ხო და მეც ესე ვიფიქრე, რომ მაგარი ეს ის ხო? დაუძახოთ მაკას. დაუძახოთ. როგორი უצინარი და საყვარელი სახეა, ჩეხეთე, როგორ შეიძლება ხა ამაზე ნაცხენი იყო? ან საერთოდ არც ყოფილიარ ნაცხენი, უბრალოდ, ნუ დარწმუნებული ვარ, ყველა ნორმალურ ადამიანს, როდესაც უცებ ნახე შოთიკო ეს თქვათ რაღაცა კადრები, მქონდა რეაქცია, რომ საიდან მოხდა ეს კადრები და აქვს. ნუ აი მე აბსოლუტურად არ მაქვს ამ შემთხვევაში მე გავცეცხლდი ან გავგიჟე. რეალურად ჩვენ ამ კლიპის ეთერში გაშვება, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მართლა გულწრფელად და ინტერესა რა არის ამ კლიპში ისეთი რასაც ასეთი ხო და არაფერი არ იყო იქ ისეთი მე ვის თამაშობ ვინ არის მაკა მაკა არის ერთ-ერთი პერსონაჟი რომელსაც უყვარს მეორე ადამიანი განზოგადებულია რაღაც გითხარი ეს ყველაფერი არის ფრესკებზე აგებული და განზოგადებულ ბიჭისა და გოგოს ურთიერთობა მე გეტყვით ერთ რამეს უბრალოდ რომ მე ამ ადამიანთან მიმუშავია და მე როდესაც დამირეკეს და როდესაც
მითხრეს მე ვარ სახლში მე დაგირე ხო დაცაც მითხრეს რომ შენ უნდა ითამაშო ნუცა შანშიაშვილის კლიპში მე ძალიან გამიხარდა იმიტომ რომ ვთვლი რომ შეიქმნა რაღაც ადამიანთა ჯგუფი ამ ადამიანებს ადრეც აქვთ ერთად ნათამაში გააკეთებული შეოქმნილი ფილმები ურთიერთობა აქვთ და ვიფიქრე რომ ეს იქნებოდა ჩემთვის რა თქმა უნდა მათთვისაც და ჩემთვისაც ძალიან კარგი და მე ძალიან მიხარია რომ ეს კლიპი თუ კარგი იქნება და მაყურებლისგან ესეთი გამოხმაურება დადებითი მოყვება მე ძალიან გამიხარია. მაგრამ პირველად უნდა ნახოს ეს კლიპი და გავამხელ რომ ძალიან ნერვიულობს. მაგრამ ვთვლი რომ ძალიან მაგარი გოგოა. ნუცა? ძალიან. ნუცა, ჩემი აზრით არის და ძალიან მაგრა დღერის. ძალიან მაგრა და მე მიხარია როდესაც ნუცას კლიპში თამაშობ. ძალიან კარგი. კლიპში ორი მამაკაცი თამაშობს კიდევ. ეს მეორესთან არ ნაკლებად შეხება მქონდა მე. საერთოდ არ. ეხლა გეკნება შეხება ორი გულით. აქედან ერთი საკმაოდ ცნობილია და მაკა კარგი. გამარჯობა მიჭებო. მოდი, მოდი ჩვენთან. გაგუდი ჩვენ. მაგრამ ურას უკაცრავა. შემოვამას. მაინც ვიდი გვერდით. აბა ბიჭებო, მითხარეთ ეხლა ვინ ხართ? მუთხრათ მაყურებელს ცოტა ისეთი ეროტიული სცენებიც არის. ცელოფანი გაქვთ შემოხვეული. პოლიეთილენის რა ქვია? ცელოფანი. ხო, ცელოფანი გვაქვს შემოხვეული. რატო დიეტაზე ხართ თუ რატო? აბა რეჟისორის იდეა იყო. შეგრიდან შეშლები ხართ? გაუგებარია. არ სულ შეშლები არ ვართ ეხლა. რაღაცა მაინც გვაწია. აჰა, კარგით. ეს ძალიან მისასალმებელია. მაინც შეგძნე არის ერთმანეთში შეხება. აბა ვინ ხართ, ვის თამაშობთ? მე პირადად იცი რა არის, ამაურ ადამიანს მოვიდა კონფლიქტი, მე მეც რაღაცნაირად შევეცადე ჩემი რადიოთი შემერიგებინა. და როგორ უყარ? მე ვთვლი რომ მე ნასიამოვნებია ამ კლიპით, იმიტომ რომ იცი რა შეასახმე, მე კარგი ამბავი მაქვს ამ კლიპთან დაკავშირებით, ეხა ტურნე ეწყება. აი ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ისა ამ კლიპთან დაკავშირებით უფრო მნიშვნელოვანია, რას ვიდრე ეს სულელური სკანდალი, რომელსაც მე საერთოდ არ მივაქცია ყურადღება. ტურნე ეწყება ევროპაში, გერმანიაში უკვე დაგეგმილია და ნიუ-იორკში და ლოს-ანჯელესში იქნება კონცერტები, სადაც უკვე გადის რეკლამა RCVI-ზე ამ კლიპის კადრებიდან. ის კადრები ხომ არა, რომელსაც მოყვა დიდი. თვითონ ისა იმაზე იქნება ჩემი ფილმის კადრები ნაჩვენები და საქართველოსთან მიემგზავრება ტყვითელაშვილი გენიალური. ესე ესე ჩემი ფილმის რეტროსპექტივა იქნება მის კონცერტზე, აგრეთვე ეს კლიპიც და თან ყვითელაშვილი საქართველოსთან. ძალიან გული მწყდება, რომ ნუცა ვერ მოახერხა კლიპის პრეზენტაციისთვის თბილისში ჩამოსვლა, თუმცა დარწმუნებული ვარ ის ახლა გვიყურებს და მასაც ძალიან აინტერესებს, როგორ ჩაივლის ასეთი გახმაურებული კლიპის თბილისური პრემიერა. არც ერთ მონაწილეს შეთიკოს გარდა კლიპი ბუნებრივია ნანახი არ აქვს, ყველა მე მგონი ძალიან ნერვიულობს. არა, იცი რა, ჩემი აზრით სანერვიულოა, კარაფერი არ არის იმ ხრივ, რომ ჩვენ რაც გავაკეთეთ, იმას ვნახავთ, ხო? ანუ აქ მოულოდნელი. ძალიან ამაზი კლიპია და მინდა მიულოცო რეჟისორს, კი, როგორც მისი და მიულოცავ თქვენ, იმიტომ რომ ეს მაინც არის ძალიან ცნობილი კომპოზიტორის და მე მგონი დარჩება თქვენი ურთიერთობა, თქვენი ეს ახალგაზრდობა ამ კლიპით და მე ამით მე მგონი უკვე დარჩა და დაიწყო კიდე. და სანამ RTVI-ა ის ეთერში გავა შოთა კალანდაძის და ნუცას ასერთობლივი ნამუშევარი, მოდით ჩვენ ნახოთ პირველად ექსკლუზიურად.